New Running for Virus. Ari jasari informațiuli infecție. Romel zoria te sertitli sozdați hramais, pune brevixit ce ikna. Magram radgan sakartveloshi aseti sakhis virusebze mashtaburi vaktsinatsia ukve datsqebuli iqo, virusi veri gavrtselda. Beur kveqanashi mat shoris sakartveloshi vaktsinatsias saganmanatleblo datsesebulebebshi aketebdnen. Tu bavshvis mshobels vaktsina gaketebuli khonda, akhalshobili pirveli tveebidanve iblokeboda info virusebisgan. Აღმოჩნდა, რომ თუ ბავშვის გონებას თავისუფლად აზროვნების და განვითარების შესაძლებლობა შეუზღუდავდი, თუ არაც დიდი რომ გემოვნება, მიზნები და მოთხოვნილებები დამოუკიდებლად ჩამოეყალიბებინა და უკვე არსებულ სახელმწიფოზე მორგებულ აზრებს და აზროვნებას შეუტვირთავდი გონებაში, იგი ბუნებრივ ვაქცინაციას გადიოდა. დღეს 2021 წელია და ეს ინფორმაციის ხანაა. 20 წლის ვაქცინაცია მშობლების და სკოლების დახმარებით ხდებოდა. Magram amis shemdeg tehnologiebis ganvitarebastan ertad ganvitarda informatsiis mimozvlis gzebits Facebooki, Instagrami, TikToki, YouTubei, satelefono saubrebi, televizia da kidev sva mravali. Dges 2021 tsels tu gvinda ro infovirusebit inficirebis prevensia movaxtinot, sakmarisia avigot telefoni, shevidet Facebookze an chavrtot televizori da qvelaze martiv. Კითხოთ აზრი იმ ადამიანს, ვისაც ვაქცინა გონებაში აქვს. სიმპტომები. ნიურანი სხვადასხვა ადამიანზე სხვადასხვანაირად მოქმედებს. ინფიცირებულთა უმეტესობას სიმპტომები იმდენად უყვარდება, რომ მათი გამოჯანმრთელება შეუძლებელი ხდება. ყველაზე გავრცელებული სიმპტომებია: თავდაჯერებულობა და მოტივაცია, ცნობიერების გამძაფრება, წარმოსახვის უნარის გაძლიერება, კონცენტრაციის გაუმჯობესება, მავნე ჩვევების გაქრობა, მეხსიერების გაძლიერება, ენერგია, ფიზიკური შესაძლებლობების გაძლიერება, კუნთოვანი მასის მომატება, ხედველობის გაძლიერება, ფერთა სპექტრის გაფართოება, ჰორმონალური სისტემის მოწესრიგება, სექსუალური მოთხოვნილებების გამძაფრება, პრობლემების სწრაფად გადაჭრის უნარი, შეუჩერებელი ახალი იდეების ნაკადი, ნარკოტიკულ ნივთიერებებზე მოთხოვნილების გაქრობა, მიზანდასახულობა, ნაკლებად გავრცელებული სიმპტომებია: ფლოუ, საკუთარი გზის გაცნობიერება და გამოგვიწება. ახლა ნიურანზე მოგიყვებით. ის მსოფლიოში ყველაზე ძლიერი ინფორმაციული ვირუსია, რომელიც, როგორც ვახსენეთ, 2001 წელს 29 მაისს ბუნებრივი გზით ერთი ადამიანის გონებაში წარმოიქმნა. ვირუსი მის გონებაში ძალიან სწრაფად გავრცელდა. სანამ ბიჭი მშობლების ლაპარაკის გარჩევას ისწავლიდა, ვირუსს მისი შუბლის ტვინის 90% უკვე მთლიანად დაინფიცირებული ჰქონდა. როდესაც სკოლაში მიიყვანეს, ინფოვირუსს ბიჭის გონება მთლიანად შეცვლილი ჰქონდა. ბიჭის ვაქცინაცია შეუძლებელი გახდა. მე ალექსანდრე მელაძე ვარ, ის ადამიანი, რომელიც უკვე 20 წელია მსოფლიოში ყველაზე მძლავრი ინფოვირუსს ვატარებ და მე ყველა სოციალური მედიის პლატფორმას ჯანსაღი ინფორმაციით დავაინფიცირებ.